ძალიან დიდი დაფინანსება მიიღო იმ კანალიზაციის ტელევიზიებმა, სერიოზული. ფული ვისაც აქვს, იმისგან მოდის ფული და არა სხვისგან. აბა მე ვერ დავაფინანსებ ვერა. ხო და ამიტომ ერთი მხრივ სიტუაცია არის კონტროლირებადი, მეორე მხრივ, თუკი ჩემ გამოცდილებას ენდობით თქვენ პოლიტიკაში ვერ იყიდი ბოლომდე ადამიანს. იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც შენ მოგეყიდა, ის გადაყიდვას ექვემდებარება და შენ უნდა იცოდე, რომ როგორც კი პირველივე ფულით მოსყიდული პოლიტიკოსი, მოდი ახლა კარგ ქართულ სიტყვას ვიტყვი, რომელიც ზუსტად არის ჩათალახი. გამიგეთ არა? აი ამ ჩათლახებს უყურებთ ჩვენ ეხლა ავანსცენაზე, რომელსაც მოტყუებული ხალხი და განსაკუთრებით საცოდაობა ისა, რომ ახალგაზრდობის გარკვეული ნაწილი ყავთ სერიოზულად მოტყუებული. ხო? ჩათლახს რომ იყიდი, ის იმის ჩათლახია, რომ ფულს სხვაგანაც აიღებს და შენ ყოველთვის ჩაგარტყამს დანას ზურგში, თუკი ამის შანსი მიეცემა რა. თუკი შანსი მიეცემა.